მოგვეხმიანეთ რა, ანუ მოგვიყიდით არა პრობლემა, რაც შეიძლება დიდი ხო ზათი ხო დიდი რა. ხო. ეხლა ეს მაგალითად არ არის გადამული, მთლიანად ეშვი არის გამოჭრილი. არის წინა ვიდეოში რო ქონდა ის შავი დამბაჩა, ისაც ჩამატებული იყო უკვე სალტე მალავს. თორე გადამული იყო. ხო, გადამული იყო. ეხლა ეს არ არის გადამული, მთლიანი ეშვისგან არის. ხო, არა. ეგ მგონი უფრო სამეგრელოში ყავთ ისინი, კამეჩები. ხო. აფრიკაში არ იქნება ეგ, ა? შეიძლება როგორ არა. რა აღარ კლავენ ეხლა დიდ კამეჩებსო. აფრიკაში ახლობლები მყავს. უნდა გავარკვიოთ მაგას. ნუ ძალიან ლამაზი გამოდის, ახლა შავი გამოდის, პრიალებს, აი წინა ვიდეოში რო იყო. არა, ხო, ნახე, ძალიან მაგრამ მომეწონა რა. კიდე, აი ამ პროექტზე ვილაპარაკოთ. ეს რა არის? ეს ძველი რა უნდა გამოვიგეს ამის? პატარა ქართული თოფი ესეთი. მინიატურული მუშა მდგომარეობაში. ანუ აკეთებ ამას. ხო, ოღონდ და იქნება პატარა. ოღონდ პატარა იქნება ჩვეულებრივი ნაღდი, ესაც ანუ ზუსტად რაღაც აი ესეთი ვარიანტი კეთება. ოღონდ პატარა. ხო, ნუ პატარა, ესეც ხო პატარა ეხლა სინამდვილეში ესეთი კალიბრის ისინი. არა, არც იყო ეს ჩემი იმით მაქვს გაკეთებული პატარა. ექნება მინიატურული თოფი. ხო, ეხლა მინიატიურულების ადრე მინიატიურულს ვაკეთებდი პატარა დანები. ეს იყიდება? შე არა, გაკეთებით გავაკეთებ ახალს, მაგრამ ეგ არა, როგორ არ იყიდება, ფასს გააჩნია. ფა ეხლა ვინ მოდი ახლა ვაჩვენე რა ვანო რა. და ნელაქენი ეგ ამბავი ჩემო ძმაო. აი ესე ჯერ ლულა უნდა, ეს არის მოოქროვილი. მაგრამ ეს არ არის ჩვეულებრივი, როგორ გითხრათ რა, ეს არ არის ჩვეულებრივი ან დამბაჩა, ან ნივთი, უფრო საიუველირო, როგორ გითხრათ. საკოლექციო. საკოლექციო საიუველირო იმაში უფრო გადის აქ შეხედეთ რა, როგორ რაღაცა ძვირი ღის. მოდი ეგრე ვთქვათ, ოღონდ ძალიან ძვირი არ არის. კოლექციონერებისთვის არ თან ამას თავისი ის დენთის ასაწონი და თავისი საპირის წამლე მოყვა, რომელიც ეს კი გადავიღე, მაგრამ კიდე მინდა ამაში იყრება ის დენთი და აი ამითი იწონება თვითონ თვითონ ხო, თვითონ რულაში როგორ უნდა ჩაყარო. ძალიან მაგარია, ავი სუპერ ნამუშევარია რა. ხო და ეს თოფიც ესეთი გამოვა? აი თოფი უფრო ლამაზი მინდა ავაწყო ახლა. ახალ პატარა იქნება. თოფი ეხლა ხის ტარზე მიდის, ხო? ეს კონდახი კაკალია. კაკალია. მთლიანად.